კუნძულ ლესბოსის ყველაზე ცნობილი ტურისტული ზონა ცეცხლის ალში გახვეული. სურათი მძიმეა, გადამწვარია სახლები, კაფეები, სასტუმროები. Ჯერ დაუზუსტებელია, რამდენი სახლი სანაპიროზე მდებარე ბარი და სასტუმრო დაიწო. Ცეცხლმა უკვე გაანადგურა ასეულობით ჰექტარი ტყე. Ძლიერი ხანძრის გამო ხელისუფლებამ ჯერ კურორტ ვატერადან, შემდეგ კი მთლიანად კუნძულ ლესბოსიდან მოსახლეობის და ტურისტების ევაკუაციის გადაწყვეტილება მიიღო. Mașoleba s-a zis că a fost un zonidan, a fost un zonidan, a fost un zonidan, a fost un zonidan, Kandris Kera პირველად კუნძულის დასავლეთ ნაწილში მთებში გაჩნდა და ორი მიმართულებით გავრცელდა. Სოფელ რისასკენ და ვატერას სანაპირო ზოლისკენ, რომელიც ამ სეზონზე სავსეა ტურისტებით. Სამაშველო ოპერაციაში ჩართულია 50 მეხანძრე მაშველი, 17 სახანძრო მანქანა, 9 სპეციალური სახანძრო თვითმფრინავი და 1 ვერტმფრენი. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ხანძრის ლიკვიდაცია სულ მცირე 10 დღე დასჭირდა. ძალიან დიდი ხანძარია, ქარია. Ძალიან სასწაული, რაც ამძაფებს ამ მდგომარეობას. Მიტილინში ძირითადად ბერძნები არიან, მიტილინი არის თურქეთთან ახლოს. Სულ 2 საათის სავალია თურქეთიდან მიტილინში. Ამ თუთას მიტილინში ქართველები ნამდვილად არ არიან, როგორც მე ვიცი, ჩემი ოჯახიდან სადაც ვმუშაობ. Უბრალოდ არის ბერძნული მოსახლეობა, წასულები არიან როგორც ტურისტულად დასასვენებლად და ცდილობენ ევაკუაცია მოხდეს, ცდილობენ ყველა დაბრუნდნენ ისევ ათენში. Situația სართულებს ის, რომ ბერძენი მეხანძრეები ლესბოსის ჩათვლით მთელი ქვეყნის მასშტაბით 4 დიდ ხანძარს ებრძვიან. Turketi საზღვრის მიმდებარე საბერძნეთის ჩრდილო-აღმოსავლეთით იწვის ევროპაში ერთ-ერთი უდიდესი დადიას ეროვნული პარკი, სადაც მარტივა და ალებადი ფიჭვის ტყეებია. Ცეცხლმა უკვე გაანადგურა 500-მდე ჰექტარი ტყის მასივი. Stichias აქ 68 სახანძრო მანქანა, 320 მეხანძრე, 6 სპეციალური თვითმფრინავი და 9 ვერტმფრენი ებრძვის. Მაშველები დაშავებული ცხოველების გადარჩენასაც ცდილობენ. Stichias ებრძვიან დასავლეთ მაკედონიისა და პელოპონესის რეგიონებშიც. Თუმცა ლესბოსისგან განსხვავებით ამ ეტაპზე ცეცხლი დასახლებულ პუნქტებს არ მიახლოებია. ხანძარი იყო რამდენიმე დღის წინ ათენის მიმდებარედაც. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ადგილი ჰქონდა დივერსიულ აქტს. ადგილობრივმა მედიამ გაავრცელა კადრები, თუ როგორ მოქმედებს სავარაუდო დამნაშავე. Საბერძნეთის გარკვეულ რეგიონებში ახლა ტემპერატურა 42 გრადუსამდე აღწევს. მომდევნო 10 დღის პროგნოზი დამაიმედებელი არ არის. შესაბამისად, იზრდება ხანძრის ახალი კერების გაჩენის რისკი.